იცოდი, რომ არსებობს პროგრამა, რომელიც დაგეხმარება სრულად და დეტალურად დაგეგმო და დაინახო შენი პროექტის სრული ციკლი. Microsoft Project-ი ეს არ არის მხოლოდ გრაფიკი, ეს არის მენეჯერის ინსტრუმენტი, რომელიც გაძლევს სრულ კონტროლს დროზე, ხარჯებზე, რესურსებზე და შედეგებზე. ჩემს საავტორო ტრენინგზე სწორედ ამას ვისწავლით, პრაქტიკულად და რეალურ кейსებზე დაყრდნობით. რამდენჯერ დაგითვლია ბიუჯეტი ხელით და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ვადები, ხარჯები ან რესურსები მაინც არ ემთხვევა. ექსელები, ცხრილები, კალკულატორები და მაინც ვერ ხედავ მთლიან სურათს. დროა პროექტების მენეჯმენტი გადავიდეს ქაღალდიდან სისტემაში, სადაც ყველაფერი ურთიერთდაკავშირებულია. ახლა წარმოიდგინე, რომ ყველა ამოცანა, რესურსი, ხარჯი და რეპორტები ერთ ეკრანზეა. შეგიძლია ნახოთ ცვლილებები, განსაზღვრო პრიორიტეტები და მიიღო რეალური გადაწყვეტილებები. სწორად ასე მუშაობს Microsoft Project. ოღონდ, როცა იცი როგორ გამოიყენო სწორად. თუ გინდა რომ შენი პროექტები მართო არა ქაოსით, არამედ სტრატეგიით, ეს ტრენინგი შენთვისაა. აქ ისწავლი როგორ ააწყო შენზე მორგებული განრიგი, მართო რესურსები, გააკონტროლო ხარჯები და შექმნა რეპორტები, რომლებიც ჯეროვნად გაგიმარტივებს მართვის პროცესს. შემოუერთდი ჩემს საავტორო კურსს Microsoft Project Advanced და აქციე შენი გეგმები რეალურ შედეგებად.